ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს თავდაცვის მინისტრი გადამწყვეტი მხარდამჭერის მისიის სარდალს ოთხვარსკვლავიან გენერალ ჯონ კემბელს შეხვდა. მიდია ჯანელიძემ ამერიკელ გენერალთან მტკიცე მხარდაჭერის მისიაში ქართველი სამხედროების ჩართვაზე ისაუბრა, საუბარი უსაფრთხოების საკითხებსაც შეეხო. One, two, three, and one. ყველა მისიის ხელმძღვანელი, ვთქვათ, ცალკეული სარდლები ჩრდილოეთის მიმართულების, სამხრეთის მიმართულების დიდ ყურადღებას აქცევენ ზოგადად ჩვენი კონტინგენტის უსაფრთხოებას. მთავარია იმასთან ერთად, რომ მისია შესრულდეს, ჩვენი ჯარისკაცების უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი, ამ კუთხითაც ყველაფერი რიგზეა. მტკიცე მხარდაჭერის მისიაში ქართველი ჯარისკაცები ამერიკელი სამხედროების მხარდამხარ გააგრძელებენ მსახურს, რასაც საქართველოს შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები ავღანელი ხალხისთვის აკეთებენ. ეს ძალიან დასაფასებელია. პატივს მივაგებთ აისაფის მისიაში დაღუპული ქართველი სამხედროების ხსოვნას.